მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ბერიშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრატურის სტუდენტი. ამ ვიდეო ლექციის ფარგლებში ჩვენ მოვიხილავთ საერთო საკუთრებას და საკუთრების შეძენას უძრავ და მოძრავ ნივთებზე. საერთო საკუთრება არ არის საკუთრების რაიმე ფორმა, იგი წარმოიშვება როგორც კანონის, ასევე გარიგების საფუძველზე. ასე მაგალითად, მეუღლეთა საერთო საკუთრება, რომელიც მხოლოდ კანონით ემყარებოდა ადრე, ამჟამად შეიძლება წარმოიშვას ხელშეკრულების საფუძველზე. ან კიდევ გვაროვნული ნივთების შენახვისას, მათი შერების შედეგად წარმოიშვება მიმბარებელთა საერთო საკუთრების უფლება. საერთო საკუთრება შეიძლება იყოს წილადი, როდესაც თითოეულ თანამესაკუთრეს გარკვეული წილი გააჩნია საერთო საკუთრებაში, ან საზიარო, როდესაც თითოეული თანამესაკუთრის უფლება ვრცელდება მთელს ქონებაზე. თუ წილადი საკუთრებისას მესაკუთრის წილი ქონებაში წინასწარაა ცნობილი იდეალური წილის სახით, თანამესაკუთრეობისას ეს წილი კონკრეტულად განისაზღვრება ქონების გაყოფის შემთხვევაში. მანამდე კი ივარაუდება, რომ ყველა წილი თანაბარია. თუ როგორი სახის იქნება საერთო საკუთრება, ეს არ არის დამოკიდებული მხარეთა ნებაზე, არამედ საკუთრების ობიექტის თავისებურებებზე. თითოეულ თანამესაკუთრეს შეუძლია მოთხოვნა წარუდგინოს მესამე პირებს საერთო საკუთრებაში არსებული ქონების გამო. ეს შეიძლება გააკეთოს ნებისმიერ თანამესაკუთრემ, ან ასეთი მოთხოვნა მინდობილი ქონდეს საერთო საკუთრების მართვის ორგანოებს. საქართველოს სამოქალაქო კოდექსი ითვალისწინებს საერთო საკუთრების დაცვის შესაძლებლობებსაც. ყოველ თანამესაკუთრეს აქვს ნივთის გამოთხოვის უფლება მხოლოდ ყველა თანამესაკუთრის სასარგებლოდ. მართალია, კოდექსი მხოლოდ ვინდიკაციურ სარჩელზე მიუთითებს, თუმცა სავარაუდოა, რომ ნეგატიური სარჩელიც იგულისხმება. მთავარი ისაა, რომ საკუთრების დაცვა ხდება ყველა მესაკუთრის ინტერესების სასარგებლოდ და მათი ინტერესების გათვალისწინებით. საერთო საკუთრების სარგებლობა და განკარგვა ხდება კანონით დადგენილი წესით ან თანამესაკუთრეთა ურთიერთშეთანხმებით. მაგალითად, საერთო საკუთრებაში არსებული ნივთი თანამესაკუთრეთან შეთანხმებების საფუძველზე შეიძლება დაგირავდეს ან უფლებრივად დაიპირთოს ერთ-ერთი მესაკუთრის სასარგებლოდ და მისი ინტერესებისთვის. ამ შემთხვევაში დამგერავებელი არის ყველა თანამესაკუთრე ერთდროულად. ასევე მრავალბინიან სახლებში ყოველი ბინის მესაკუთრეს შეუძლია ისარგებლოს საერთო საკუთრებით მისი წილის შესაბამისად. ან კიდევ ავიღოთ მეუღლეთა თანასაკუთრება, რომლის ფლობა, სარგებლობა და განკარგვა ხორციელდება მეუღლეთა ურთიერთშეთანხმებით. რაც შეეხება სამეწარმეო საზოგადოებებს, ამ სფეროში აღნიშნული საკითხი ძალზედ კარგადაა მოწესრიგებული. საკუთრების წილის გასხვისებისთვის ზოგჯერ საჭიროა პარტნიორთა თანხმობა, ზოგ შემთხვევაში ეს თანხმობა არ არის აუცილებელი. ასე მაგალითად, სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოებაში პარტნიორს შეუძლია გაასხვისოს თავისი წილი კაპიტალი, თუ ყველა დანარჩენი პარტნიორი წინასწარ განაცხადებს ამის შესახებ თანხმობას. იგივე შეიძლება ითქვას შეზღუდულ პასუხისმგებლობის საზოგადოებაზეც, სადაც აღიარებულია პარტნიორთა წილის თავისუფალი გასხვისების პრინციპი. თუმცა აქაც შეიძლება იყოს გათვალისწინებული გარკვეული სახის შეზღუდები, ისეთები როგორიც არის დანარჩენი პარტნიორების თანხმობა და ასე შემდეგ. რაც შეეხება სააქციო საზოგადოებას, აქ გაცილებით მეტი თავისუფლება აქციის გასხვისებისას. წარმოდგენილი აქციების გასხვისება თავისუფალია, ხოლო სახელობითი აქციების გასხვისება შეიძლება დამოკიდებული იყოს საზოგადოების თანხმობაზე. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ზოგადი წესის თანახმად, საერთო საკუთრებაში არსებული ნივთის შენახვის და მოვლის ხარჯები თანამესაკუთრეებს ეკისრება თანაბრად, თუ კანონით ან ხელშეკრულებით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული. თითოეული მოწილე სხვა მოწილეთა მიმართ ვალდებულია თავისი წილის თანაზომიერად იკისროს საზიარო ნივთთან დაკავშირებული ხარჯები. მრავალბინიან სახლებში ყოველი ბინის მესაკუთრე სხვა ბინის მესაკუთრეთა წინაშე ვალდებულია თავისი წილის შესაბამისად გასწიოს საერთო საკუთრების ხარჯები. კერძოდ, სახლის სათანადო მდგომარეობის შენახვის, მიმდინარე რემონტის, მართვის და საერთო საკუთრების ერთობლივი სარგებლობის ხარჯები. მართალია, საერთო საკუთრების მოვლა-პატრონობა ერთობლივად ხორციელდება, მაგრამ თანამესაკუთრეს უფლება აქვს ცალკეულ შემთხვევებში დამოუკიდებლად განახორციელოს იგი. მაგალითად, ბინის მესაკუთრე უფლება მოსილია სხვა ბინის მესაკუთრის თანხმობის გარეშე მიიღოს აუცილებელი ზომები იმ მზიანის თავიდან ასაცილებლად, რომელიც საერთო საკუთრებას უშუალოდ ემუქრება. სამაგიეროდ, მას თავის მხრივ შეუძლია მოითხოვოს გაწეული ხარჯების ანაზღაურება. თანასაკუთრება წარმოადგენს თანასაკუთრებაში კუთვნილი წილის უპირატესი შესყრის უფლების წარმოშობის საფუძველს. უპირატესი შესყრის უფლება გულისხმობს იმას, რომ თუ თანამესაკუთრე მოინდომებს ნივთის გასხვისებას და გაყიდვას, ვიდრე მესამე პირს შესთავაზებს საგნის მიყიდვას, მანამდე მან დაუყოვნებლივ უნდა აცნობოს თანამესაკუთრეს ნასყიდობის ხელშეკრულების შინაარსი. აუცილებელია, რომ გამყიდველმა შესაბამისი ვადას დანიშნოს, თუ რა ვადაშიც მას შესაძლებლობა ექნება, რომ იყიდოს აღნიშნული ნივთი. თუ თანამესაკუთრე თანახმა იქნება აღნიშნული პირობით იყიდოს ნივთი, მაშინ იდება ნასყიდობის ხელშეკრულება. თუ არა, და ქარწყდება უპირატესი შესყიდვის უფლება და გამყიდველს შეუძლია სხვა პირს მიჰყიდოს აღნიშნული ნივთი. თუ უპირატესი შესყიდვის უფლება აქვს რამდენიმე პირს,
ასე შემთხვევაში გამყიდველი თავად ირჩევს ერთ-ერთს, რომელსაც მიყიდის ნივთს. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ უპირატეს შესაძლებლის უფლება არ მოქმედებს, თუ თანამესაკუთრის წილი იყიდება საჯარო ვაჭრობის ფორმით, ან მაგალითად აუქციონზე. თუმცა უპირატეს შესაძლებლის უფლების მქონე პრეტენდენტებს შეუძლიათ საერთო საფუძველზე სხვების მსგავსად მიიღონ მონაწილეობა აღნიშნულ აუქციონზე. ოზანიერთებზე საკუთრების უფლების შესაძენად აუცილებელია სანოტარო წესით დამოწმებული საბუთი და შემდენის რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. რეგისტრაციისთვის განცხადების შეტანა შეუძლია როგორც განცხადებელს, ასევე შემდენს. სანოტარო წესით დამოწმებული საბუთი უძრავ ნივთზე საკუთრების შესაძენად საჭირო, რომელიც არის შეიძლება იყოს ნასყიდობის ხელშეკრულება, გასვლის ხელშეკრულება, ჩუქების ხელშეკრულება და სხვა. ერთ-ერთი საბუთი, რომელიც საჭიროა უძრავ ნივთზე საკუთრების უფლების შესაძენად შეიძლება იყოს ანდერძი. ანდერძი ასეთი საბუთია მაშინაც, როცა ის სანოტარო წესით არ არის დამოწმებული. ასე შემთხვევაში საჭიროა შემდენის, ანუ მემკვიდრის რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. უძრავ ნივთზე საკუთრების შეძენის ურთიერთობაში განცხადებელი და შემდენი შეიძლება მონაწილეობდნენ წარმომადგენლის მეშვეობით, მაგალითად დავალების ხელშეკრულებით. წარმომადგენლის მონაწილეობის შესახებ აღნიშნული უნდა იყოს აუცილებლად შესაბამის საბუთში. მესაკუთრის მიერ თავისი ნივთის განკარგვის უფლება იმასაც გულისხმობს, რომ მას შეუძლია უარი თქვას თავის საკუთრებაზე, ანუ მიატოვოს საკუთარი ნივთი. კანონი ადგენს უძრავ ნივთზე საკუთრების უფლების მიტოვების წესს. უძრავ ნივთზე საკუთრების უფლების მისატოვებლად აუცილებელია უფლებამოსილი პირის მიერ შესაბამისი განაცხადების შეტანა საჯარო რეესტრის სამსახურში და ამ განცხადების რეგისტრაცია იქ. აქვე უნდა აღინიშნოს ის გარემოება, რომ უფლების მიტოვების შესახებ ეს განაცხადი სავალდებულო ძალას იძენს განაცხადის საჯარო რეესტრში ჩაბარების მერე. უძრავ ნივთზე საკუთრების უფლების მიტოვების გარდა ასევე გათვალისწინებული არის ნივთზე სხვა უფლების მიტოვებაც. მაგალითად, აღნაგობის უფლება, რაც ისეთივე წესით უნდა იყოს განხორციელებული, როგორც საკუთრების უფლების მიტოვება. მიტოვებულ უძრავ ქონებაზე საკუთრების უფლებას იძენს ავტომატურად სახელმწიფო. საქართველოს სამოქალაქო კოდექსი აკეთებს დათქმას იმის შესახებ, რომ უძრავ ნივთის განცხადების მესაკუთრე მიჩნევისთვის მხოლოდ ერთი საფუძველის არსებობაა საკმარისი. მისი მესაკუთრე რეგისტრაცია საჯარო რეესტრში. ანუ შემდენს ყოველგვარი სხვა საფუძვის გარეშე შეუძლია ჩათვალოს, რომ განცხადებელი არის მესაკუთრე. ამ წესიდან დაშვებული არის გამონაკლისი იმ შემთხვევებისთვის, როცა შემდენმა იცოდა, რომ განცხადებელი არ იყო მესაკუთრე. ამ პირობებში ჩაითვლება, რომ შემდენმა ნივთი შეიძინა არა მესაკუთრისგან. კერძო სამართალში ქონების შეძენა შეიძლება ორ კატეგორიად დაიყოს: კანონისმიერი შეძენა და სახელშეკრულებო შეძენა. კანონისმიერ და სახელშეკრულებო შეძენასაც გარკვეული საფუძველი გააჩნია, რომლის მიხედვითაც ქონების შეძენა ხდება. მოდით განვიხილოთ რამდენიმე მათგანი. საკუთრების კანონისმიერი გზის შეძენის ერთ-ერთი საფუძველია ნაპოვნი ნივთის დასაკუთრება და განძის პოვნა, რომელმაც თავის მხრივ ბუნებრივია გარკვეული პროცესები უნდა გაიაროს. როცა საქმე ეხება უძრავ ნივთს, მაშინ მისი საკუთრების ბაში შეძენისთვის აუცილებელია დაიდოს წერილობითი ფორმით გარიგება, თუმცა მხოლოდ ეს არ არის საკმარისი საკუთრების უფლების წარმოშობისთვის. სავალდებულოა, რომ ეს წერილობით დადებული გარიგებით განსაზღვრული საკუთრების უფლება დარეგისტრირდეს საჯარო რეესტრში. საკუთრების უფლება განსხვავებულად რეგულირდება მოძრავ ნივთებთან დაკავშირებით. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 96 მუხლის თანახმად მოძრავ ნივთზე საკუთრების გადასაცემად აუცილებელია, რომ მესაკუთრე ნამდვილი უფლების საფუძველზე გადასცეს შემცეს აღნიშნული ნივთი. ნივთის გადასცემა ითვლება შემდენისთვის ნივთის ჩაბარება პირდაპირ მფლობელობაში, არაპირდაპირ მფლობელობის გადაცემა ხელშეკრულებით, რომლის დროსაც მესაკუთრე რჩება შეიძლება დარჩეს პირდაპირ მფლობელად. როგორც ჩანს, მოძრავ ნივთებთან დაკავშირებით საკუთრების უფლების წარმოშობა უკავშირდება უშუალოდ ნივთის მფლობელობაში გადაცემის მომენტს. დაწყებითი ხელშეკრულების ცნება საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 477 მუხლი იძლევა. დაწყებითი ხელშეკრულებით გამყიდველი მოვალია გადასცეს მყიდველ საკუთრების უფლება ქონებაზე მასთან დაკავშირებული საბუთები და მიეწოდოს საქონელი. აღსანიშნავია, რომ დაწყებითი ხელშეკრულება შეიძლება დაიდოს როგორც ზეპირი, ასევე წერილობითი ფორმით. წერილობითი ფორმა იმ შემთხვევაშია სავალდებულო, როცა ხელშეკრულება ეხება უძრავ ნივთებს. ნასყიდობა შეიძლება გადახდეს განვადებითაც, რაც იმას გულისხმობს, რომ ნასყიდობისას გამყიდველი ვალდებულია გადასცეს ნივთი მყიდველს ფასის გადახდამდე, ხოლო ნივთის ფასის გადახდა მყიდველის მიერ ხდება ნაწილ-ნაწილ დროის განსაზღვრულ შუალედებში.
პირმა საკუთრების უფლება შეიძლება შეიძინოს გასვლის საფუძველზე, გასვლის ხელშეკრულებით მხარეებს ეკისრება თქონებაზე საკუთრების უფლების ურთიერთგადაცემა. გასვლის ხელშეკრულებაში ყოველი მხარე მიიჩნევა როგორც თავიანთი ქონების გამყიდველი. საქართველოს სამოქალაქო კოდექსი ასევე იცნობს სამცხე რჩენის ინსტიტუტს. სამცხე რჩენის ხელშეკრულების ზალით პირი, რომელიც კისრულობს სამცხე სარჩოს გადახდას, მოვალია გადაუხადოს იგი სარჩოს მიმღებს მთელი ცოცხლის განმავლობაში, თუ ხელშეკრულების სხვა რამ არ არის გათვალისწინებული. სამცხე სარჩო შეიძლება დადგინდეს ფულადი ან ნატურალური სახით, მაგალითად ბინით, კვებით, მოვლით და სხვა აუცილებელი დახმარებით. სავალდებულო არ სამცხე რჩენის ხელშეკრულება დაიდოს წერილობითი ფორმით, ხოლო უძრავი ნივთის გადაცემის შემთხვევაში უნდა დამოწეს ნოტარიული წესით. საკუთრების შეძენა ასევე ხდება ანდერძის საფუძველზე. სამოქალაქო კოდექსი იცნობს ანდერძის მემკვიდრეობის ორ ტიპს, ეს არის კანონით მემკვიდრეობა და ანდერძის მემკვიდრეობა. ანდერძი თავის მხრივ არის რამდენიმე სახის, შეიძლება იყოს სანოტარო ფორმით დადებული და შინაურული ანდერძი. თავის მხრივ კანონით მემკვიდრეობა ითვალისწინებს მემკვიდრეთა რიგითობას, კერძოდ არსებობს ხუთი რიგი მემკვიდრეების, ხოლო ანდერძის მემკვიდრეობა ანდერძის მემკვიდრეთა წრე საკმაოდ ფართოა. თუ პირი მოძრავნის ფლობს როგორც საკუთარს 5 წლის განმავლობაში, მაშინ იგი მასზე შეიძლება მოიპოვებს საკუთრების უფლებას. მფლობელობითი ხანდაზმულობა გამოიყენება ორ შემთხვევაში, როცა დომილება მოხდა საკუთრების სომილებით მოხდა საკუთრების შეძენა და როცა დავიწყებულ გაურკვეველია საკუთრების მდგომარეობა. მფლობელობითი ხანდაზმულობის საფუძველზე საკუთრების უფლების შეძენა აუცილებელია მინიმუმ 3 პირობა მაინც. ნივთის ფლობა როგორც საკუთარის, ნივთის ფლობა კეთილს ინდიციერად და ნივთის ფლობა კანონით განსაზღვრული დროის განმავლობაში. კეთილსინდისიერი მფლობელობა საკუთრების შეძენის კონცენტრული ელემენტი არის. არაკეთილსინდისიერი მფლობელობა არ შეიძლება დაიდოს საფუძვლად საკუთრების ხანდაზმულობის შეძენას. თუ პირი თავიდან კეთილსინდისიერი იყო, მისი მფლობელობის მიმართ ხანდაზმულობის ვადის გასვლამდე გაიგო, რომ ნივთი მას არ ეკუთვნოდა, ვერ გახდება საკუთრების ნივთის მესაკუთრე. ხოლო თუ პირმა 5 წლის განმავლობაში არ იცის მფლობელობის არამართლოს ზომერების შესახებ, ის შეიძლება გახდეს აღნიშნული ნივთის მესაკუთრე. თუ პირი ფლობს ნივთს გარკვეული დროის დასაწყისში და ბოლოში, მაშინ მის შესაძლებლად მოქმედებს პრეზუმცია, რომ იგი ამ ნივთს ფლობს მთელი ამ დროის განმავლობაში. ეს ასია მხოლოდ საეჭოებისას, მხოლოდ ესე ივარაუდება, მაგრამ თუ იმედ დაამტკიცებს საპირისპიროს, მაშინ ფლობელობა ვერ ჩაითვლება შესაბამისად უწყვეტად. მიწაზე ან სხვა უძრავ ქონებაზე ხანდაზმულობის საკუთრების შეძენის აუცილებელია, რომ საკუთარ მფლობელი რეგისტრირებული იყოს საჯარო რეესტრში. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 175 მუხლი მიუთითებს, რომ საჭიროა 15-წლიანი ხანდაზმულობა საკუთარ მფლობელი გახდეს მესაკუთრე. ქონების ნამდვილ მესაკუთრე შეუძლია ხანდაზმულობის ვადის საერთო ფარგლებში მოახდინოს ნივთის გამოთხოვა, ხოლო თუ ამ უფლებას არ გამოიყენებს ამ პერიოდში, მას დაუკარგავს, ივარაუდება, რომ მას დაუკარგავს ნივთის დაბრუნება შესაძლებლობა. რაც შეეხება გერმანიის სამოქალაქო კოდექსს, მის მიხედვით შემძენის კეთილსინდისიერება ამ შემთხვევაში არ წარმოადგენს საკუთრების შეძენის კონცენტრულ ელემენტს, იგი აუცილებელია მხოლოდ მოძრავი ნივთის შეძენის შემთხვევაში. მას შესაძამე უძრავი ქონება ხანდაზმულობით შეიძლება შეიძინოს არაკეთილსინდისიერმა მფლობელმაც, თავარია რომ იგი გარკვეული ვადის განმავლობაში მესაკუთრად იყოს რეგისტრირებული და საკუთრად ფლობდეს ამ ქონებას. ანალოგიურად განიმარტება საქართველოს სამოქალაქო კოდექსიც და დღეს ამით შემოვიფერხოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.